ქართული ოცნება კი ბათუმში 5 აგვისტოს აქციის გამართვას ამჯერად ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე მოითხოვს. კოალიციის ადვოკატის ვლადიმერ სანიკიძის განცხადებით ადრე შეთავაზებული ადგილი ანგისის სტადიონი იქ მიმდინარე სამუშაოების გამო გახდა მიუღებელი. ქართულ ოცნებას ბათუმის მერიამ 5 აგვისტოს ევროპის მოედანზე წინასაარჩევნო შეკრების გამართვაზე უარი უთხრა. ქალაქის მუნიციპალიტეტში ამბობენ, რომ ტურისტული სეზონის გამო ბათუმის ყველა ცენტრალური მოედანი და პარკი პირველიდან 31 აგვისტოს შათვლით დაკავებულია. ბათუმის მერიის ადმინისტრაციის უფროსმა გელა მახარაძემ სპეციალურად ჟურნალისტებისთვის კომენტარი ადლის სტადიონზე გააკეთა და აღნიშნა, რომ ტერიტორია, რომელსაც ბათუმის მერია ქართულ ოცნებას თავაზობს, აქციის ჩასატარებლად მოწესრიგებულია. ამასთან ბათუმის მერიის ადმინისტრაციის უფროსი ვერა კონკრეტებს რა ღონისძიებებია დაგეგმილი პირველიდან 31 აგვისტოს ჩათვლით. ჩვენ გავეცით რეკომენდაცია, შეკრება და მანიფესტაცია გამართოთ აქ ანგისის სტადიონზე, ვინაიდან კიდევ ერთხელ მივიერთ ეს ტერიტორია სრულად აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რომელიც საერთოდ ქალაქის ტერიტორიისთვის ამახასიათებელია. ჩვენთვის რადგან მიუღებელია ეს მათი შემოთავაზება ანგისის სტადიონი, ჩვენ გავაფრთხილეთ მერია, რომ ჩვენ გავმართავთ კოალიცია ქართული ოცნება მანიფესტაციას გამართავს 5 აგვისტოს ანბანის კოშკთან ეგრეთ წოდებულ საოცრებათა მოედანზე.